30 აპრილის შეერაღებული ძალების დაარსების დღეა. დღეს ქართულ ჯარს 22 წელი შეუსრულდა. აღნიშნულ თარიღთან დაკავშირებით თელავში მეოცე ბრიგადისთვის სპეციალური კონცერტი კულტურის სამინისტროსა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გამგეობის მხარდაჭერით გაიმართა. ჯარისკაცების საპატივსაცემოდ გამართულ ღონისძიებაზე ადგილობრივმა ფოლკლორულმა ანსამბლებმა ქართული ხალხური სიმღერები და ცეკვები შეასრულეს. კონცერტში მონაწილეობა თელავის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობებმაც მიიღეს. ქართული ჯარის დღე მთელი საქართველოს მასშტაბით აღინიშნა. Vedeți, ce audit, ce audit, brigadas, da, ce audit are bine, matrix concerte, da, ce audit, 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 ce Eu ar trebui să am acel imitor, un memațuia, cartul format, o arce, iar revulzalebis, ciariscați, esari, hoela ciariscați, tu ești uvedenire, si dre.